როდესაც ისტორიალი შევქმენით, ვოცნებობდით ქართული კულტურული მემკვიდრეობა ხელშესახები გამختارიყო მსოფლიოსათვის. ამისათვის ჩვენ შევქმენით სივრცე, სადაც ტრადიცია და თანამედროვე მიდგომები ერთმანეთს ერწყმოდა. ჩვენს თითოეულ ნაკეთობაში ჩვენი წარსული, ქართული სული და ისტორიაა ჩაქსობილი. ისტორიალი 2000 წელს ხელოვნების საერთაშორისო ცენტრის პროგრამად შეიქმნა, რომლის მთავარი მიზანი იყო ქართული კულტურული მემკვიდრეობის პოპულარიზაცია, ხოლო 2011 წლიდან ისტორიალი ახალ ცხოვრებას იწყებს, როგორც დამოუკიდებელი სოციალური საწარმო. საქართველოს უძველეს ისტორიას ახალ დიზაინში ვაცოცხლებთ და არქეოლოგიური აღმოჩენების მიხედვით სასაჩუქრე პროდუქციას, სამკაულებს, მინიატიურულ ქანდაკებებს და აქსესუარებს ვქმნით. ჩვენ არქეოლოგიური აღმოჩენები გადმოვიტანეთ 200-მდე ახლად შექმნილ ნივთში და ამით გავაცოცხლეთ ისტორია. ჩვენი ნამუშევრები არსებობს როგორც დამოუკიდებელი სამკაულები, აქსესუარები, ასევე ისინი არაერთხელ წარმოვადგინეთ მოძრავი გამოფენის ფორმატში სამკაული და ისტორია. ისტორიალში ვეცნობით აი იმ ჩვენ წინაპრის გაკეთებულ ნიმუშებს და ვცდილობთ, რომ თანამედროვე სახე მივცეთ და საინტერესო საქმეა, მარტო სამსახური არ არის ისტორიალი. ისტორიალი მაძლევს შესაძლებლობას ჩემი ცოდნა, მხოლოდ ჩემთვის კი არ მღვდეს, გავუზიარო მომავალ თაობას, მინდა ვაჩვენო, ტრადიცია მხოლოდ წარსული კი არ არის, ცოცხალი და თანამედროვეა. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტრადიციული ხელობის შენარჩუნება და მისი პოპულარიზაცია. ევროკავშირისა და გავლენის ფონდ აქციოს მხარდაჭერით ჩვენ განვაახლეთ სახელოსნო, რამაც მოგვცა შესაძლებლობა ახალი ოსტატები დაგვესაქმებინა და პროდუქციაც უფრო მრავალფეროვანი გაგვეხადა. ასევე შევიმუშავეთ პრაქტიკის კურსი სამხატვრო აკადემიის სტუდენტებისათვის და განვავითარეთ მასტერ-კლასების პროგრამა, რაც ადგილობრივ და უცხოელ სტუმრებს საშუალებას აძლევს უფრო ახლოს გაიცნონ ტრადიციული ლითონკანდაკლებულობის ხელოვნება და ეზიარონ პარალელურად ჩვენს ისტორიას. განვაახლეთ ჩვენი ნამუშევრების ექსპორტიც, რაც კიდევ უფრო მეტ ადამიანს აღმოაჩენინებს განსაკუთრებულ ამბებს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის შესახებ.